ორგანიზაცია მედიატორს აქვს საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც შემდეგში მდგომარეობს. თუკი თანამდებობის პირი საჯარო მოხელეს გაათავისუფლებს სამსახურიდან და სასამართლო დაარბეს, რომ ეს ქმედება იყო უკანონო, მაშინ თავად ეს თანამდებობის პირი გათავისუფლებული იქნას მოვალეობისგან და რამდენიმე წლით შეუჩერდეს საჯარო სამსახურში მუშაობის უფლება. ნახოთ, რას ფიქრობს ხალხი ამ შემთხვევაში. 100%-ით, რომ არ შეიძლება ამ ჯესეთე ასეთ ქვეყანაში, რომელშიც ეკონომიურად ძალიან დამალტონია, გაათავისუფლო ადამიანი, რომ უსამართლოდ, რომელსაც შეიძლება ოჯახისთვის რაღაც მინიმალური თანხა შესდიოდეს. ძალიან დიდი უსამართლობა იქნება. მე ვეთანხმები იმას, რომ ვინც ასე უსამართლოდ მოიქცევა, დაისაჯოს რაღაც კანონის ზომების. დიახ, ვეთანხმები, რა თქმა უნდა, იმით, რომ უკანონობა, რა ვიცი, პირველ რიგში კანონოდ ადამიანს რო ექცევი, ჩემი აზრით არ არის პრესაცი. ვეთანხმები ესე კანონს, იმით, რომ ეხა ძალიან ბევრი ვიცი პირადად, რომ თავისი საქმის პროფესიონალია რა და გათავისუფლა სამსახურიდან. შეიძლება ეს გამოვიდეს, რომ აი, უფრო თმა ვიყავნა ვიღაც ნაცნობი და თავის ანუ მონადგილზე დასვა და ასე შემდეგ. ანუ მთელი სიმკლასის, კანონის სიმკლასის უნდა იჯებოდეს ეგეთი ანუ ხელმძღვანი, როგორ თქვა ასე. ანუ უკანონოდ რომ თავისუფლებენ, შემდეგ თავად ეს უფროსი რომ იყოს გათავისუფლებული. თავის როგორ საკანონო ხდება, რომელიც უნდა დაიჭირო და დასაჯო, ის გააკეთა ეს ხოლმე. კარგი იქნებოდა. ის გამო რომ შეწყვეტებოდა ასეთ უკანონო გათავისუფლებული და ნეპოტიზმის საფრთხეც აღარ იქნებოდა ქვეყანაში. ფერას ფიქრობ? ანუ პოლიტიკური ნიშნით აღარ გათავისუფლებენ მოქალაქეებს, რომელსაც ძალიან დიდი შრომა გაწია, მაგალითად შეიძლება ერთ სამსახურისთვის. რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა მეოსამებს. ძალიან სამართლიანი პროექტი კანონი იქნება მიღებული, თუ არ მიღებული ამ ხომ ეგრე მოხდება. უკანონოდ გათავისუფლება შეიძლება და ანუ შრომისამსახურები უნდა იყოს დაცული, რაც შეიძლება მეტად მსგავსი კანონი. თუ უკანონოდ გათავისუფლება, კი, სწორია, თქო.